Шрамезиам Телбизда социалури датсвис министры Зураб Чиабарашвили болнишчи чавида садат социалури момсахурабис агентос районули описи гахсна. Описи пенсионерები და социалури დაუცველი მოქალაქეები ადგილზე შეძლებენ ყველა იმ სერვისის მიღებას, რასაც социалури მომსახურების სააგენტო უზრუნველყოფს. Зураб Чиабарашвили болнишчи შეფას მედიკალ პარკი საქართველოს მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის მოინახულა. 26 საწონიანი კლინიკა ულტრა თანამედროვე აპარატურით ახსნის სახჭურვილი აქ პაციენტებს ქირურგიული, რეანიმაციული, რადიოლოგიური ინფექციური და პედიატრიული სერვისების მიღება შეუძლიათ. Მრავალპროფილურ სამედიცინო ცენტრში 132 ადამიანი, 43 ექიმი და 36 ექთანია დასაქმებული. საავადმყოფოს ასაშენებლად სადაზღვაო კომპანია ICG Group-მა 2 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. კლინიკამ ფუნქციონირება 2011 წლის 10 დეკემბერს დაიწყო. გახსნის შემდეგ ბოლნისის სამედიცინო ცენტრმა 2599 ამბულატორიული პაციენტი უკვე მიიღო. სტაციონარში მკურნალობა 457 ადამიანმა ჩაიტარა. Ყველაფერს აკეთებს, რომ პენსიონერები, ბავშვები, ის ადამიანები, ვისაც განსაკუთრებული სუმა და დახმარებული ხდება სახელმწიფოსგან, მათი გზნოს სახელმწიფოს ყურადღება და გვერდში მდგომა და ამ თვალსაზრისით ჩვენ ამ ინფრასტრუქტურას ვაუმჯობესებთ, სწორედ იმიტომ, რომ თითოეულმა მოქალაქემ ჩვენი თანამშრომლის უფრო მეტი ყურადღება და მეტი დახმარება იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია ახალი კონსულტური ოფისი მოეხმარება თავს, მომსახურება იმ თავს, რომელიც საჭიროებს. Საბურავზე ხამთავარია, რომ თვითონ აგდან ხურნალი პერსონალიც იყოს ძალიან კეთილი განწყობილი და მაქსიმალურად გულთან ახლოს მიიტანოს ის გაჭირობა, რომელიც სამწუხაროდ ჯერ კიდევ აქვს ბონუსის მომწყალების მოსახლეობას.